საღამოში დობისა ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა სოფლის მეურნეობა კონკრეტულად განვითარების რა პერსპექტივები არსებობს ამ დარგში დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში და რა პრობლემები ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ისაუბრებენ მე წარმოგიდგენთ მათ ბატონი გურამიობიშვილი საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის უფროსის მოადგილე და ბატონი ჯაბაჭაიშვილი ასოციაცია ელკანას კოორდინატორი გურიის რეგიონში ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებით ბატონო ჯაბა, მოდი თქვენგან დავიწყოთ, როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენელისგან, ხოლო სახელისუფლებო შტოს წარმომადგენელს შემდეგ ვკითხოთ. წლიდან წლამდე ყველა ხელისუფლების პირობებში საუბარი მიდის იმაზე, რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი გურიის რეგიონში. თქვენ როგორ ფიქრობთ, გარდა საუბრისა, რამდენად ხორციელდება ეს ყველაფერი რეალობაში? თუნდაც ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე, ანუ რეალურად საქმის კეთება თუ მიმდინარეობს? სამწუხაროდ გეტყვით, რომ არა. იმიტომ რომ ეს ჩვენი სოფლის მეურნეობა მიტოვებულია ისევე ფერმერების ზურგზე. ფერმერები, რომლების ზურგზეც სახელმწიფო უნდა იდგეს და სახელმწიფო ისევე ვერ აღშენდება თუ სოფლის მეურნეობა არ განვითარდება. ეს არის სამწუხარო რა. არ შეიძლება რომ მაგალითად ბრაზილიური ქათამი გვყავდეს ახან ჩამოყვანილი და ნაყიდი, თორსა რომ შენ შეგიძლია რომ შენი აძარმო. აი რაც გვაქვს, ძალიან ბევრი არის შრომელი ადამიანი, ძალიან ბევრი გვქნის პროდუქტს. უბრალოდ გარეთ გატანა საზღვარგარეთ კი არა, შიდა ბაზარს ვერ ვაკმაყოფილებ თითქმის რა. ძალიან ბევრი პრობლემებია. კი ბატონო, კარგი, დეტალებზე შემდეგ დავკონკრეტდეთ უკვე. ბატონო, გურამ უკვე რამდენიმე თვე არის თქვენი სამსახური მუშაობს. კონკრეტულად რაზე მუშაობთ? როგორ ფიქრობთ, რა არის დღესდღეობით თქვენი სამსახურის შედეგები? იქნებ დეტალები მაინც მოგვიყვეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი. პირველ რიგში მივასალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ჩვენს სტუმარს თქვენ კალბატონო და ხმამაღლა მინდა გამოცხადო რომ ის რაც პოლიტიკა რაც დღევანდელი ჩვენი სოფლის მეურნეობის სამინისტრო ატარებს მისასალმებელი არის სამწუხაროდ სწორად ბრძანა ბატონო ჯაბამ რომ სოფლის მეურნეობა კი არა ნებისმიერი ეკონომიკის დარგი მართლაც მიტოვებული იყო და არასწორი მენეჯმენტის გამო საქართველოში სოციალურ-ეკონომიკური მაჩვენებლები შედარებით სხვა პოსტსოციალისტურ ქვეყნებთან შედარებით ძალიან დაბალი არის. ეხლა რაც ეხება ჩვენ სამსახურის შექმნას, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახური შეიქმნა და ამოქმედდა 1 მაისიდან, მიმდინარე წლის 1 მაისიდან. ძირითადად დებულებით ჩვენ გვაქვს უფლებამოსილება მონიჭებულება ინფორმაციის შეგროვება მოსახლეობიდან, ფერმერებიდან, სამთავრობო შტოდან, დამუშავება, მიწოდება ცენტრალურ ხელისუფლებისათვის და ასევე კონსულტაციები თითოეული ოჯახებისთვის, სოფლებში და ასევე ფერმერებისათვის ინფორმაციების მიწოდება. მაგრამ მე პირადად ხმამაღლა მინდა გამოცხადო ამ საღამოს, რომ არ მაკმაყოფილებს ის ჩვენთვის მონიჭებული უფლებამოსილება, დებულებით გათვალისწინებული უფლებამოსილება, შევიმუშავე არა მარტო ოზურგეთისთვის, აი საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურების ახალი სამუშაო პროგრამა წარმოადგენენ სამინისტროში, იურიდიულ დეპარტამენტში მიმდინაროს დამუშავება, გაცილებით მეტი დათვრთვით უნდა იმუშაოს ჩვენმა სამსახურმა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გარდა საინფორმაციო ფუნქციისა და ემატოს სხვა არანაირი ფუნქცია? დიახ, და მე პირველ რიგში რომ ჩვენს სამსახურთან უნდა შეიქმნას ექსპერტთა, მეცნიერთა, ცალკეული საზოგადოების აქტიური ნაწილის საბჭო, ეს იქნება ის საბჭო, რომელიც შეიმუშავებს იმ პრობლემებზე, იმუშავებს რაც არის ამ წუთში. როგორ ფიქრობთ, ადამიანური რესურსის ექსპერტისა ჩახედული ადამიანებს რამდენად არის ოზურგეთში? ახლა ოზურგეთში საკმაოდ არის, მე მხედველობაში ვყავს სამეცნიერო პოტენციალი, ჯერჯერობით კიდე ვყავს ეს ჩვენი მეგობრები, ჩვენი მეცნიერებისა, რომელიც მთელი მრავალი წლის განმავლობაში ალბათ არა მარტო ოზურგეთში, არა მარტო დასავლეთ საქართველოში, საქართველოში ქმნიდა იმ ამინს, რაც ჭირდებოდა სუბტროპიკულ ზონას სამეცნიერო კვლევითი მუშაობის კუთხით. და არიან ცალკეული წარმატებული პიროვნებები, არის არასამთავრობო ორგანიზაციები, არიან საკმაოდ არიან ხელისუფლებაშიც კარგი სპეციალისტები, ყველას მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ აი ამ მიმართულებით ჭირდება ამ დარგს, მე ახლა ჩვენ კონკრეტულად სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობ, მართვა, სწორი მენეჯმენტი. სწორედ არასწორმა მენეჯმენტმა, სწორედ არასწორმა მართვამ ქვეყანაში, არა მარტო ოზურგეთში, ქვეყანა მიიყვანა ამ კატასტროფულ მდგომარეობამდე. მხოლოდ 2-3 ინფორმაციას მოგაწვდით, ბოლო 9-10 წლის განმავლობაში სასოფლო სამეურნეო სავარგულები ორჯერ შემცირდა.
ძირითადად ეს ამოცანა აგრარული პოლიტიკის ეს არის მოსახლეობის სასურსათო უსაფრთხოება საკუთარი წარმოება. რა მდგომარეობაში არის ეს როგორ ხორცელდება ეს პოლიტიკა? Ну ეხლა აქ უკვე კომენტარები ზედმეტი არის. წარმოება ცალკეული დარგების მიხედვით სტრატეგიული ეს არის ხორბლის წარმოება 4 ჯერ შემცირდა. 270.000 იყო 2003 წელს და 48.000 შემცირდა. ცალკეული მეჩვეობაზე აღარ საუბრობდა ბოსნეულისისა და ყველა კულტურა შემცირდა 2 ჯერ ზოგი სამჯერ შემცირდა. ზოგი საერთოდ გაქრა. სიტუაცია ასე თუ ისე უარესობისკენ შეიცვალა, მაგრამ დამანგრეველს ახლა ცნობილი ისა რა ქვია ექსპერტები ქვეყანაში შექმნის სიტუაციას დამანგრეველს უწოდებენ, იმიტომ რომ აქ უკვე აღარაფერი მაზე არ არის საუბარი, რომ როცა იმპორტი კვების 4 მილიონ ადამიანს რაც ჭირდება ჩვენ ეს ვიცით ფიზიოლოგიური ნორმით და შემოსული სასოფლო სამეურნეო პროდუქციაც ეხან ჯაბა ამბობდა და კვების პროდუქტების 75% არის სასურსათო იმაში და დანარჩენს არის ადგილობრივი წარმოება. ჩემს შეკითხვას დავასრულებ, ანუ როგორც თქვენ ამბობთ, ბოლო 9 წლის მანძილზე სიტუაცია უარესობისკენ შეიცვალა. თუნდაც პროცენტული მაჩვენებელი ან სამარგულებზე საუბრობთ, მაგრამ ბოლო 1 წლის მანძილზე თქვენ როგორ ხედავთ, ანუ მიმდინარეობს სიტუაციის უკეთესობისკენ წასვლა თუნდაც, ანუ ნიშნებს ამისას თუ ხედავთ? ეხლა ყველასათვის ცნობილია ეს საგაზაფხულო სამუშაოები, რომელიც ავრობან გამოხატა პოლიტიკური ნება ჩვენმა სამინისტრომ და დაფინანსდა ხმათესვის სამუშაოები ორი ოპერაცია. ეს ძალიან დიდი ის არის. მე მაქვს ბოლო წლების მონაცემები. ოზურგეთში არის დაახლოებით 5400 ჰექტარი სასოფლო სახნავი ფართობი და რამდენი მუშავდებოდა წელს გაცილებით ბოლო წლებთან შედარებით გაცილებით მეტი ფართობი მოიხნა. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობა ისა რა ქვია. თითქმის ყველა მოიხნა. ჩემი თვალითაა. ჩემი თვალითაა. თითქმის ყველა მოიხნა. ახლა სოფლების ჩვენ წმუნებულებთან, სოფლის მაჟორიტარებთან სოფლის აქტივ საზოგადოებასთან, რომელიც აქტიურადაა ჩამოლი ამ პროცესებში, ჩვენ გვაქვს შეხვედრები და ყველა ხმამ აღარ ამბობს. ეს პროგრამა შედგა. არა, უფრო მეტი ის. თუმცა აქვე ვიტყურე ძალიან ბევრი უკმაყოფილო ადამიანიც დაგვრჩა. კი, მაგასაც მოგახსენებთ, რომ ეს ამის მიზესაც ახლა დაახლოებით რამოდენმე ეს 1000-მდე კაცი დარჩა იმის გარეშე, ამას მისი ობიექტური მიზეზები აქვს, ამას მისი სუბიექტური მიზეზები აქვს, აღრიცხვა ესა რა ქვია. ახლა ყველასათვის ცნობილი არის, რომ საკუთრების ფორმა სასოფლო სამეურნეო მიწებზე ალბათ ძალიან მცირე პროცენტულ მონაცემებს აქვს. ეს არ არის ისა, ეს მე მაქვს ჩემს იმაში უშუალოდ ჩემს გაწერილი სამოქმედო გეგმაში რა გასაკეთებელი მიმდინარე წეს, როგორც ცენტრალურ ხელისუფლებასთან დავაყენით ეს საკითხები, რომ ის სატა ტარიფები, რაც ადამიანებმა დაიკანონოს მისი სასოფლო სამეურნეო სამარგული, ისე იგი ძალიან მაღალია და ფინანსებთანაც დაკავშირებული და ხელი არ მიუწვდება მოსახლეობას და ესეც ერთ-ერთი დიდი მიზეზი არის იმისა, რომ არ მოხდა ორგანიზებულად მისი აქტივობა. თუ შეიძლება ერთ დავამატებ რა, ეს არის რა მიწის ანალიზი, ზივი ღირცვირი. აი რომ რამენაირად რომ აი ხალხს კონდეს საშუალო 80 ლარი უნდა მიდის ანალიზი გაკეთებას. აი იმის ინსტიტუტმაც რა უნდა ქნას ახლა უფასოდ ხო არ გაუგეთებს, მაგრამ რაღაცნაირად რომ შევაძლებინოთ ამ ხალხს მაგალითად რომ აი რაღაცა დახმარება იყოს სახელმწიფოს კეთილინება ან და რაღაცა ვნახოთ. ერთობლივად ვნახოთ ყველამ ერთად რომ აი გააკეთოს იცოდეს ფერმერა რომ ტყულა არ იყიდის იმას. რაც ჭირდება, რასაც უკი ჭირდება, იმას იყიდის. უმეტესობა მიწები ფუჭდება. და დავამატებდი სწორად ბძანა ბატონმაჯობა, 1991 წლის შემდეგ, 1991 წლის შემდეგ არ მომხდარა ეს. არ ჩატარებულა ნიადაგის კოლექტივი. სამწუხარო შეიძლება ფერმერს და გავარესებისკენ მიდის. ესე იგი, იძირკვება ესეთი ჩაის პლანტაციები, რომელიც არ არის ამოსაძირკვი და ფენა იმის რა ქვია, ჰუმუსის ფენა ზიანდება და 0.5%-ით რო შემცირდეს ისა ჰუმუსი, ამას 10 წლები და მრავალი წლები ჭირდება, რომ ნიადაგის განაფერება მოხდეს. ანუ სანამ შევაფასებთ, საინტერესოა თქვენი შეფასებაც აი ამ პროგრამასთან დაკავშირებით, როგორ შეფასებდით, თუმცა მანამდე საინტერესოა თქვენი ორგანიზაციის შესახებ რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ როგორც ვიცი ოზურგეთში, ანუ საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც სოფლის მეურნეობის საკითხებზე მუშაობს, თქვენ ხართ. კი ბატონო. ჩვენ ვერ მოვიძიეთ სხვა და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ. ძირითადად რა არის თქვენი ფუნქციები? იქნებ ამასთან დაკავშირებით. ჩვენი ორგანიზაცია არასამთავრობო ორგანიზაცია, უკვე მუშაობთ 1994 წლიდან. არა მარტო ოზურგეთში როგორც ვიცით. მთელ საქართველოში. მთელ საქართველოში. ახლა ცოტა შევამჩირეთ, შევამჩირეთ ზოგან ოფისები აღარა გვაქვს, არ არის იმდენი საშუალება, მაგრამ წარმოადგენლობა ყველგან აკვავს. და 2003 წლიდან ოფისი აქ გავხსენეთ უკვე. ეს არის გურული ფერმერების
ასე ვთქვათ, აქტიურობის შედეგი, იმიტომ რომ ბევრი ყავს, დაახლოებით 150 კაცამდე ყავს წევრი ფერმერი, რომლებთანაც ან ტელეფონით, ან მივდივარ კონსულტაციას უწევ, ვასწავლეთ, როგორ მოუაროს ფუტკარს, ვენახს. Არის ახლა ყველა არა ესეთი მუშაგი და ესეთი მაგარი ფერმერი რო არა ინტერესებს თქვა 9 ჯერ არ შეძამლავს ვენახს და ფუტკარს 200 გზობა არ მივა ფუტკართან, მაგრამ ისეთები არიან, რომლებიც უმეტესობა ძალიან მშრომელია და ძალიან კარგები არიან. Плюс ამას ყველაფერს, გარდა მე მაგალითად მეცხოველეობაში არა, იმიტომ მე არა ვარ მეცხოველეობის სპეციალისტი და არჩენში ყველაფერში კონსულტაციას უწევ. Ძალიან კარგი შედეგები აქვთ, კივის პლანტაციები აქვთ, ვენახი აქვთ, ვინოს ხიდიან. Ჩემი თვალით ნახე, რომ აი 5 დონა ურდენ გაიდა კაცმა, ლარნახევრად. შვენიერია ფერმერს. ერთმა ხელი მოუმართოს ასეთ ფერმერებს ყველას და ერთო ყველას მოუმართოს მართლაც. ყველას ვასწავლით. Არ არის პრობლემა, არც გაძევრიანება, შეიძლება არ იყოს წევრი და ისე ვასწავლო, არა, არც მაგაზია ისა, რომ იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ფეხზეა და საღენებელი და უნდა იციოდეს ფერმერმა როგორ გააკეთოს საქმე. თქვა როგორ პროგრამა გასაგებია, რომ ინფორმაციული უზრუნველყოფა გააკისრიათ და ცდილობთ რომ ეს ფუნქცია შეასრულოთ, მაგრამ არის ეს პრობლემა დღესდღეობით, ანუ არის პრობლემა ინფორმაციული უზრუნველყოფის აგლეხებს, ანუ განიცდიან ინფორმაციის ნაკლებობა? კი, კი, განიცდიან ძალიან. Плюс ამას არა, არ შეიძლება რა. მეკითხებით, ანუ წლიდან წლამდე, რამდენიმე 10 წლეულის წინ თუნდაც, ანუ ყოველთვის აგრარული რეგიონი ვიყავით ჩვენ და სოფლის მეურნეობა, როგორც ბატონები ამბობენ ხოლმე ძირითადად ადრე უკეთეს მდგომარეობაში იყო. ანუ ადრე არ იყო ინფორმაციული ვაკუუმი. როგორ იყო ცი ადრე, აი 90-იან წლებამდე, მე 78-იანი და მახსოვს ყოველ მეურნეობას, მახსოვს ყველაფერი. აი სოფლის თემში ტევა არ იყო ხალხის. უფრო ინფორმაციის გაცვლა უფრო ხდებოდა. ბრიგადირი სამჯერ ჩამოიარდა სოფელში დღეში. და მის ბრიგადაში. მის ბრიგადაში. ყველა ყველაფერი იცოდა. ყველა სამუშაოზე იყო წასული. იშვიათად რომ ვინმე მართლა გენახა ის. ახლა უკვე წელს ხო? აა უკვე რამდენი წელია? მაგალითად მე რომ უყურებ, გული მოგიგდება რა, უმეტესობა ტყულაზის ან დეპრესიაშია, არ მუშაობს, მიწები არის. მიწის მედი რა არის ჩვენთან? ძალიან ბევრი მიწა გვაქვს უბრალოდ, აი ურჩევნია უმეტესობას თურქეთში წავიდეს იმუშაოს, ვიდრე მის ქვეყანაში პროდუქცია შექმნას. სამწუხაროა რა. რამდენიმე სოფელი სადაც პირიქით მიწის პრობლემა აქვს და ვერ დაუძრახა. კი ბატონო. გადავიდეთ პროგრამის შეფასებაზე. ანუ სასოფლო სამეურნეო ბარათებთან დაკავშირებით მინდა კითხვა, რომ თქვენ როგორ შეფასებთ? ძალიან კარგად შევაფასებ ერთ-ერთი მეცხვარე, რომელმაც მომიწია ჩემი ყანაც, დაიხდნა დაითესა. პლუს ამას მე მივესალმე, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ შარშან წინ იმისინ რომ დავდი ყანა გვაქვს ვისპირზე. ლეკიანი როა იქ. 10 კაციდან 7 არ თესავდა. ვერ თესავდა უბრალოდ. ვერ თესავდა. 10-დან 10-ვესი დახტულია და თესილია და ყანები ყველგანაა. ეს ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ მართლა кайია რა. აი, ექნება ბოლო-ბოლო სიმინდი მაინც ექნება იმ ადამიანს, რომელსაც არ ქონდა საშუალება რომ ეს ყანა დაეთესა. პლუს ამას ცოტა ცუდია ახლა, ძალიან შორს გვაქვს, მაგრამ ხარჯი იქნება 25 კილომეტრია, 27. ამდენი საძვავე, ამდენი საჯმელი გინდა, სასმელი გინდა, სასუქი გინდა. ძალიან გაისახმე გაკეთა. აი ბარათებთან ზოგს არ მეუწია მაგალითად ბარათი. მაგრამ ყანები ყველასი დაიხნა. არაფერი პრობლემა არ შექმნილა მაგაზე. ზოგს ახლა საერთოდ არ შეხვდა ბარათი. ზოგს არ მოუწია მაგალითად ვერ გამოიტანა ის აპარატი და ის ვერ იყიდა. კი ბატონო, მაგრამ ეს ახლავს იმ საქმეს. მე ვეთანხმები, არ იყო გამართული. არ მუშაობდა აქამდე ეს არაფერი, აქიდან ვიწყებთ ახლა ფაქტიურად. მე ძალიან მივესალმები და აი სამთავრობო სექტორის წარმომადგენელი ვიყოს. ჩემი კეთილინებით, ჩემი მოვალეთვლით ამს, რომ სამთავრობო სექტორმა და არასამთავრობომ დავდგეთ ერთად და ჩვენი ქვეყანა ავაშენოთ. ეს ჩემი ფერმერები იქნება, თქვენი არა, ეს ქართველი ფერმერები არიან და საქართველოს გასაშენებელი. ეს ძალიან გაია, მე ძალიან მომწონს და ყველაფერს, რასაც კი გაგვიგვეთებს და დაგვიდგება გვერდში მდავრობა. თუმცა გასაგები არის მოყანა აი ამ პროდუქტების, თუმცა მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხი რეალიზაცია და ბაზარი. ამას ნაკავშირებით რა სიტყვით? თუ ხედავთ ცვლილებას, ან გამოსავლად რა მიგაჩნიათ? გეტყვით ახლა კიდე ერთი სიახლე, ახლა ახალი მთავრობიდან, ეს არის და ამას რამოდენიმე წლები მე ვაყენებდი როგორც პარლამენტში, ისე ცენტრალურ ხელისუფლებაში, ჩემი არასამთავრობო მიდანოფია ორგანიზაციიდან. ეს არის კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო და დაამტკიცეს. ეს არის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შესახებ. ეხლა მუშაობენ სამინისტროში, იქნება სააგენტო, მინისტრი დანიშნავს სააგენტოს ხელმძღვანელს და მოხდება ადგილებზე ჩვენთან ოზურგეთში და სხვა ყველა მუნიციპალიტეტებში სასოფლო სამეურნეო სოფლების მიხედვით სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შექმნა.
იქ კანონში პირდაპირ წერია სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი შეიძლება შეიქმნას სოფელში პროდუქციის დამზადებაზე შეიძლება მცენარეთა დაცვის საშუალებებს მოემსახუროს მთლიანად სოფელს ასევე გააკეთოს რეალიზატორთა კოოპერატივი შეიქმნას შეიძლება ერთო კოოპერატივა შეძლოს ეს ყველა ეს ფუნქცია შეიძლება ორი ან სამი კოოპერატივი შეიქმნას ეხლა რა უპირატესობა ექნება ამ კოოპერატივებს ეს იქნება ის მოდელი რომელიც ცივილურ სამყაროში ცნობილია სუბსიდირება ეს იქნება აქ იქნება გრანტებზე საუბარი აქ იქნება დაბალ პროცენტებზე საკრედიტოება არის ბეგრება საგადასახადო ემაში და ერთი კიდე მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენო რომ ეს კოოპერატივი და კოოპერაციები ჯერ კიდევ ილია ჭავჭავაძე მოგვიწოდებს ამხანაგობების შექმნას კოოპერაციების შექმნას ევროპაში მე-19 საუკუნის დასაწყისში ეს კოოპერატივი და კოოპერაციები ფუნქციონირებდა ჯერ კიდევ მენშევიკებმა სარაჯიშვილმა დააფინანსა ნოე ჟორდანია და ევროპაში გაუშვა რომ შეესწავლა ეს ის კოოპერატივების საქმიანობა და შემდეგ საქართველო გაწევრიანდა ევროპის ალიანსში როდის გამოგვრიცხეს 2007 წელს. ანუ ეს ყველაზე ოპტიმალურ ხო რა არაფერი არ გაკეთებულა ბოლო წლებში ამ კუთხით, ამ 20 წლის განმავლობაში, ხო არ სამწუხარო არა ასე. არ ფუნქციონირებდა. და ეხლა კიდე ერთი საინტერესო ის არის, რომ ჩვენ შეგვიძლია აიგივე ხნათესვის სამუშოები კოოპერატივის შეიქმნას ახაც ისე და ახლა დაშორებით არისო 25-2 შეიქმნება კოოპერატივი და ის გლეხი ის იქნება მის სახლში კოოპერატივი აი ის დამფუძნებელი იქნება თავისთავად მის იმას გაწევრიანდება ნებაყოფლობით გაწევრიანდეს და კოოპერატივის ფუნქცია და მისი ამოცანა იქნება რომ აი ხნათესვის სამუშოების ორგანიზებულად ჩატარება აღება ამ სამუშოებს და განაწილება მე იმის დამფუძნებლებზე კოოპერატივის დამფუძნებლებზე ყველანაირი ისა რა ქვია შეღავათები ექნება ცენტრალურ ხელისუფლებიდან რომ ეს მოდელმა გაამართოს გამართლებულია მაგალითად ყველაზე მე პირადად მომწონს შვედური მოდელი რომ ყველა სოფელში ფუნქციონირებს ყველა სოფელშია იქ არის ბეგრება იქ არ არის მოგებაზე ორიენტირებული კოოპერატივი იქ არის მოთხოვნილებების მოსახლეობის მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე და მათ იმაზე სოციოეკონომიკური ევროპაში ყველგანაა ევროპაში ყველგანაა ეს შევითვალეთ მინახია და კარგად მუშაობს ეფექტურად და პასუხისგებლობასაც იღებენ თავიანთ თავზე ტექნიკასაც პატრონო ისა უმეტი პასუხისგებლობა არის ნებისმიერ საკითხზე ეხლა ალბათ ყოველას გაგვიჩნდება ეს შეკითხვა რომ მე მაგათად პირადად რამოდენიმე წელი 2005-ში მაგალითად შევისწავლე ძალიან დიდი მოსავალი იყო ციტრუსების და იმისათვის რომ ბაზარზე გავუჭირდა მოსახლეობას მისი რეალიზაცია ოზურგეთის მე ციტრუსებმა 50000-ზევიან გარში 1 კილოგრამი და 8 მილიონი ლარი შემოსავალი იზარდა და იმიტომ რომ რეალიზაცია ჭირდა აი ეხლა უკვე ამ კუთხით უკვე მწვანე შუქი ანთებული რომ ესე მაგრამ უნდა იყოს სასაქონლო სახე უნდა ქონდეს სასაქონლო სახე რო ქონდეს ამისათვის რომ ჩაუტარდეს ეს ყველა პროცედურა რაც საჭირო არის მცენარეთა დაცვის საქმეში. იქ ხომ ხდება თქვენთან ანუ გასაღების ბაზარზე რა ფიქრობთ? გასაღების ბაზარზე ახლა რა ხდება? ჯერ კიდე ან ამ ხრივ თქვენ თუ გაქვთ რაღაცა სახესო ჩვენ გვაქვს მაგალითად ფერმერებთან თქვენ საკითხი დავიწყოთ და შემდეგ უკვე მოსაუბრებთ. ჩვენ ჩვენი მაღაზია გვაქვს თბილისში ასევე თანამშრომლობთ დიდ სუპერმარკეტებთან შვიდრვა კომპანიასთან. აი მაგალითად დღესაც დაურეგე იმ ძალმე დავით ენეიშვილია ბავში კაიჩაის ამზადებს გავაგზავნა უნდა თბილისში 29-ში. ძალიან კარგია 20 ლარი ღირს კილოგრამი და უცხოეთშიც მოწონთ, რუსეთშიც მოწონთ, პრობლემა არ არის. ყველას რა ყველაფერს რასაც აწარმოებს ფერმერი. ეს პირველ რიგში უნდა იყოს ეტიკეტით დაფასებული, გაკეთებული. აქამდე უნდა მივიყვანო ჩვენ ჩვენი პროდუქცია. აი ეს უნდა ისწავლოს ფერმერები. დამოუკიდებლად შეძლოს ამას გულის ხმა? დამოუკიდებლად არა, შეიძლება დამოუკიდებლად ვერ შეძლებს, დამოუკიდებლად ჯერ უნდა ისწავლოს, მე სრულილი უნდა ქონდეს პირველ რიგში და უნდა გააკეთოს. მივიდეს უნდა იქამდე, იმიტომ რომ თუკი რისი ფერმერია ის ფერმერი თუ კი მან რაღაც თუ კი აკეთებს და მეწარმე თუ არ ჩამოყალიბდა რამე თუ არ მარტო საჭმელისთვის არა არ ღირს მას ეიმათ საჭმელს ყოველთვის შეუვის კაცი მაგრამ უბრალოდ რაღაცა უნდა ჩამოყალიბოს რაღაცა უნდა გააკეთოს რომ წარმოება ქონდეს იმიტომ რომ აქამდე უნდა მივიდეს იმიტომ აი გაივსო ჩვენი ბაზარი უცხოეთის პროდუქციის არ უჭირდება ეს ჩვენი გვაქვს. ანუ თქვენ ამბობთ რომ გარდა უცხოეთის ბაზრისა ჯერ დასაპყრობი გვაქვს ადგილობრივი ბაზარი. ჩვენი არ გვაქვს ჯერ ათვისებული თითქმის რა ვიცი 99%. ძალიან დიდი ისე. ძალიან ცუდია. აი შარშან მაგალითად ვიღაცა ირანიდან შემოვიდა და კივი. ჩვენ კივს დაუვარდა ფასი 80 კაპიკი ღირდა ადგილზე.
ეს არის ძალიან ცუდი რა. მე მართლა მინდა გულით გავიგო ვინარის კაცი. რა სახით შეიძლება ჩაერიოს? როგორ აიცი სახელმწიფო იმით ჩაგვერება მაგალითად რა იმის ცალკე გოგს ბიზნესი ცალკე გოგს ფერმერის მე თვითონ ფერმერი ვარ კიდევ. აი მე თვითონ ფერმერი ვარ და შირად მეფიქრია ამაზე. არ მინდა მე სახელმწიფოს დახმარება. არ თხოვ არც ფულს, არ ვაწუხებ. უბრალოდ კანონი მივიღოთ ისეთი რომ ჩვენი საქმიანობა სწორად წარმართოთ და კარგად ეს კანონი მივიდეს ხალხამდე. აი როგორც იქნება მაგალითად სოფლებში რო გაგეთება თქვენ რო ამბობთ ოპერატივი იქნება რომ ყველა იქნება ინფორმირებული რომ ეს კანონი შენ გემსახურება. აი იგივე რომ თურქული კარტოფილი არ მოვიდეს ჩვენთან. თურქული პომიდორი რომელიც არ ვარგა არაფრად. აი მე ძალიან ბევრ სოფლებში ვარ და მოფი ყველა აღწერილი მოქვს ის სოფლებიც პარისაც. უმეტესობა ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტები მოყავთ. არანაირი შამქემიკატი არ ურევია. არ ჯობია ჩვენი პროდუქცია სუფთა და გაი ვიდრე ისაფნად. აი აქამდე უნდა მივიღო ჩვენი ფერმერი უნდა განვითარდეს. ინფორმაციის ვაგუმშია. უმეტესობა ძალიან რა. აი ლიტერატურასაც რომ მისცემ ხანდახან უმეტესობას იმდენი პრობლემები აქვს, ხო? იმის საკითხვისაც ნევრები არ აქვს. აი რაღაცა გამოვიდეთ უნდა ამ ჩიხიდან, ხო, მაინც გვიჭირს. დაუდგეთ ერთად და გავაკეთოთ. არ არის პრობლემა. აი მე ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციით დაუდგები სამთავრობო სექტორს გვერდში, ინფერმერებს კონსულტაციას გავუწევ, ჩემ ნომერსაც დაუტოვებ მივალ, კიდევ თანამშრომლობ ბერთან, არ არის პრობლემა. თავარია რომ ჩვენი ფერმერები დადგეს ფერზე. როცა ფერმერი ღონიერია, ქვეყანა წელში გამართულია. აი ჩვენი პური ისმა, ქართული პური რა ფრონტა გვენატრებოდეს. როცა რომ ქართული პურია ნომერ პირველი. ყიდით ქართული პურს ვაწარმოებთ, ქართული წითელი დოლის პური. ასოციაცია ელგანა აგეთებს ამას. მე გაგურებული ვარ, აი ეს პური არაფრად არ ვარგა რაც იყიდება ჩვენები. ჩვენთანა ვითომ ქართულია ხო არ არის. აი რო ვაწარმოებთ ჩვენ ჩვენსაც 92% იმპორტირებული ხორბალია 92% რაც საქართველოს შეიძლება. ერე ის თეთრი ფქვილი რო ათეთრებელია გამადებული. შეწამლულია რო არ გაფუჭდეს. მერე დროში დასუშვებიან. მერე ისო რკინით გამდიდრებულიო. არ გვირდება ბატონო ჩვენი გვინდა ხო ნორმალური გვინდა. კაცმა არ იცის რა დაავადებებს იწვევს. ეს უნდა მივიტანოთ ფერმერებამდე, ეს უნდა მივიდაოთ მოსახლეობამდე. გასაგები, მაგრამ ანუ ჩვენ მქონდა რამდენიმე გადაცემა სოფლის მეურნეობის თემაზე და ყოველთვის საუბარი არის იმაზე, რომ მართლაც ინფორმაციულ ვაკუუმში არიან ფერმერები, გლეხები და მათ ჭირდება. თვითონაც ინერტულები არიან. უმეტესობა არ მოდის. აი გონია რომ თავრობაში შეჭამს ვინმე. ეს რაიონში, როდესაც ყავს სოფლის მეურნეობის სამსახური, სოფლის მეურნეობის სამსახურის შექმნამდე მქონდა IP სოფლის მეურნეობის განვითარების. ანუ რა გვაკლია ბოლომდე დასახვეწა თქვენ როგორ გონიათ? ანუ თითქოს და ხდება დუბლირებაც ფუნქციების თქვენ როგორ გონიათ? ანუ ფუნქციები ერთი შეხედვით, თუნდაც წესდები საფუძველზე დაახლოებით ერთ და იგივე, მაგრამ ეს პრობლემა ჯერ კიდევ დგას. ეხლა ეს საკითხები მუშავდება თამთა და მე ხმამაღლა გეტყვით რომ იმისათვის რომ ყველა სოფელში ჩვენ მივიდეთ და ასე გვაქვს ეს მუშობა დაწყებული, მაგრამ უახლოეს დღეებში არ მუშავდება სააგენტოს დებულება დამტკიცდება და დავიწყებთ ყველა სოფელში. უკვე მონახაზი გაკეთებული გვაქვს, მაგალითად სოფელ მელექედურში რა ფორმის კოოპერატივი უნდა შეიქმნას, ნაგომარში რა უნდა, ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ეკადა. აი მაგალითად კონკრეტულად სოფელ მელექედურში მეჩეთა კოოპერატივი, იმიტომ რომ რამოდენიმე წარმოება არის, რომელიც ელიტარულ პროდუქციას აწარმოებენ და პლუს მეჩაიები, წარმოებლები ესენი ერთ კოოპერატივში და მისი რეალიზატორები რა. ეხლა ერთი წიანდებით ხოთ ბაზართან გავალ, გეტყვით რომ ჯაბა საუბრობდა ირანიდან კივის შემოტანაზე. რამდენი ათასობით ტონა შემოდის წლების მიხედვით კივი ირანიდან? სულ ზეპირად ვიცი. როგორ შეიძლება 7000 ტონა ციტრუსი შემოვიდეს საქართველოში, როცა ციტრუსის რეალიზაციის პრობლემა არის? აი რო აიღოთ საქართველოს სტატისტიკის მონაცემები 2009 წელს, მაგალითად 2010 წელს 7000 ტონა. შვიდი ერთ წელიწად შემოვიდა 7000 ტონა ციტრუსი. მაშინ როცა პრობლემა გვაქვს ჩვენ. Ну ეხლა ზოგიერთი ამეთ იმას გაამართლებს რომ საქართველოს გაერთიანებული არის სამი სოფლის სავაჭრო სივრცეში და ეს. მაგრამ აბა თურქეთიცა გაერთიანებული და მოდი მოსინჯოთ და ჩაის პროდუქცია შევიტანოთ თურქეთში და საქართველოში. გაცილებით მეტი იმპორტი არის ვიდრე ჩვენ ვაწარმოებთ ჩაის პროდუქციას. Ну, я сакетები ხელმძღვანელ ხელმძღვანელს მუშაობს ამ საკითხებზე. დასარეგულირებელია და ერთად გავაკეთოთ ყველაფერი. შემიძლია დავამატო ერთი. ეხლა ძალიან მინდა ვისარგებლო ტელევიზიით და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა. თუ შეიძლება ასე თქვას, მივაღწიე როგორც შეიძლება რომ აი ის რაც პრობლემებია ოზურგეთში, განსაკუთრებით აგრარულ სექტორში, მე რამოდენიმე შეხვედრა მქონდა დღევანდე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან, ბატონ ავთო სურგულაძესთან და მან გამოხატა მზად ყოფნა, რომ აი ამ საკითხზე 24 საათიან რეჟიმში ერთობლივად ჩვენ სამსახურის და მუნიციპალიტეტის საკრებულოს ერთობლივად გვემუშავა. ასევე გვერდში დადგა
muadgile misi batoni ato Bekvabişvili da ჩვენ თითქმის ყველა დღე გვაქვს შეხვედრები. Ეს შეხვედრები დამთავრდა იმით რომ დაიწერა ბრძანებულება და ჩვენ უახლოეს პერიოდში ოზურგეთში ჩატარდება საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია აგრარულ საკითხებზე, ის ინოვაციები და ახალი ტექნოლოგიები რომელიც არსებობს მსოფლიოში და სამწუხაროდ ოზურგეთში კი არა და გურიაში საქართველოში არ არის ჯერ ჩამოვლენ ის მეცნიერები, ის პროფესორები რომელიც კონკრეტულად ამ საკითხებით არიან დაინტერესებული, ასევე ცენტრალური ხელისუფლება, ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები, რეგიონალური განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები, საპარლამენტიდან აგრარული კომიტეტიდან და თავისთავად ხადია მეცნიერთა აკადემიდან მოწვევა გვაქვს ჩვენ ამ საკითხებზე მუშაობთ. ეს როდესთვის შეიძლება რომ ჩატარდეს დაახლოებით? Ну, ეხლა ამ თარიღში ახლა მოსაწვევზე მუშაობთ და თარიღს დავაზუსტებთ. დიახ, არჩევნების გუშინ შევთანხმდით რომ აი არჩევნების შემდეგ უახლოს დღეებში. მაგრამ ჩვენ უკვე მომავალ კვირასაც შეხვედრა განკარგულებით შეიქმნა ჯგუფი რომელიც უშუალოდ ამ და თვითონ მისი ავტო სურგულაძეს ხელმძღვანელობით ძირითადი მოხსენება მე მთხოვეს და მე ვაკეთებ ამ იმაზე კონფერენციაზე, ასევე ადგილობრივი აქ ყველა მიიღებს მონაწილეობას, ვისაც სურვილი აქვს, ჩვენი მეცნიერები, მოწვეულები, ჩვენი კოლეგები ჩოხატაურიდან, ლანჩხუთიდან, ასევე აჭარიდან და ალბათ ეს ისა და ბევრი ამბობს რომ კონფერენცია რო კონფერენციისთვის არ დარჩესო, აი რას ფიქრობთ მე რო, აი ზუსტად რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ რომ იმ სიახლეებზე რაც არის სოფლის მეურნეობის სექტორში ზუსტად ის მეცნიერები გვყავს მოწვეული, ერთი უცხოელი გვყავს მოწვეული რომელსაც ზეთისხილის ენერგიების შემოაგვზა ჩვენ მუშაობთ იმაზე რომ ზეთისხილის ენერგიების წარმოება დაიწყოთ ოზურგეთში და ეს ბიზნესი კიდევ უწყობს. ახლა აი ეს ამ კითხვასაც ველოდი. უწყობს. და აღმოჩნდა რომ მე 20 საუკუნის დასაწყისში 1927 წლამდე საქართველოს რაიონების მიხედვით რამდენ ტონას 1000 ტონას ვაწარმოებდი ზეთისხილს იმის ცხრილი არის და სახელმძღვანელოებში მითითებულია ქართული ჯიშები რა ჯიშები ქონდა ყველა ეს ჯიშები ზეთისხილის ქართული ჯიშები. დიახ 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 ქართული ჯიშები. ქართული ჯიშები. დიახ. ჯიშებს და ზოგადად კულტურებს შეახობა გურამი და განაცემის დასასრულს იქნება ვისაუბროთ კულტურებზე თქვენ როგორ გონიათ გვაქვს ძირითადი დომინანტი კულტურა დღეს თხილი ციტრუსი გურიაში თქვენ როგორ მიგაჩნიათ პერსპექტიული კულტურა უფრო მეტად რომელი არის იქნება გასახებად ისეთი კულტურა რომელიც ჯერ დანერგილიც კი არ არის პოპულარული არ არის გურულ გლეხებში ვიფიქრია მე მაგ საკითხზე და მე თვითონაც ვაკეთებ ჰექტარი მაქვს ადგილზე და მეტყვით მრავალფეროვანი მეურნეობა მაქვს. მე ყველა ფერმერს ვურჩევ, რომ მრავალფეროვანი მეურნეობა ქონდეს. მინიმუმ 3 მიმართულება მაინც. იმიტომ რომ შეიძლება თხილმა არ გაამართლოს და კივმა გაამართლოს. აი კივი მაგალითად 1 ჰექტარი კივი 10 ჰექტარ თხილჯობია. იმდენად შემოსავლიანია. უდან აკარგოა. შეგიძლიათ შეინახო, აგერ რომ მოგრიფავ ნოემბრის დასაწყისში, მაისის ბოლომდე შეინახო, უფრო მეტიც. თუ გიშასავი გექნება კარგი. ლეოს ამას ფუტკარი ძალიან კარგია. აი ჩაი როგო აქო? ამ ჩაის კი არ უნდა ამოძირკონ კაცო. ამას მოვლა უნდა და ჩაი შვენიერი შემოსავლიანია. თავს ირჩენს ოჯახები, მე ვიცი და კრეფენ და ხალხი კიდო ყიდულობს ამ პლანტაციებს და ეს ხალხი მეად გადაწვავს. არადა ესე არ შეიძლება, იმ დაწვითაც მიწა ფუჭდება. ვიცი წარმომშობი ბაქტერიები, რომლებიც მიწაში ცხოვრობენ და ჰუმუს ქმნიან ნეშომბალას. რომელიც ოჭამენ ამ იმას ეს ნადგურდება და ეს მიწა ფუჭდება წყობიდან გამოდის და საუკუნეები უნდა რომ 1 სანტიმეტრი მიწა შეიქმნას ეს არ შეიძლება ეს აქამდე იმიტომ უნდა ვიყოთ ერთად სამთავრობო და არასამთავრობო სექტორი ეს ვასწავლოთ ფერმერებს თავიანთი მიწა ეფექტურად გამოიყენონ და შემოსავალი ქონდეთ იგივე უნდა იცოდეს რომ აი სატიყიდება ხარისხიანი კივის ენერგი სად შეიძლება რომ ეს ზეთისხილის ენერგი იყიდოს აი ჩვენ მუშაობთ ამაზე რომ სანერგე ოზურგეთში სუბტროპიკული კულტურები ისევე ზეთისხილი ისევე როგორც ხურმა მე ხურმაზე ვსაუბრობ დიოსპროს კაკელი ქართულად მაგის სახელწოდება არის ხვთების აკვები ნუ ხაშიასვევე ძაფი კი ბატონო აი ეს კანონი სამკურნალო თვისებებით ჰექტარზე საკმაო რაოდენობით მოდის ეხლა არა მარტო ისა ოზურგეთში იგივე შეკითხვა მექნება თქვენთანაც ანუ პერსპექტივა კი კი ძალიან კარგი რაც ეხება თხილის ბუმია თხილის რამ განაპირობა ესა მრავალწლიან ხმა მაღლა ვაცხადებ მრავალწლიან გეტყვით იმ ლატვა ბუმი მრავალწლიან კულტურების შემოსავლების კუთხით ეხლა მე ყველა კულტურაზე მაგ გაკეთებული ბიუჯეტში ოჯახს რასაძლევს თითოეული მრავალწლიან და ერთწლიანი კულტურა მრავალწლიან კულტურებში თხილის შემოსავლებში არის ბოლო ადგილზე ამას ხმა მაღლა ვაცხადებ
ეს მაგრამ რამ განაპირობა ბუმი? მალე ფუჭებადი არ არის და სტრაფად რეალიზებადი არის. აი ეს არის ერთი პირობა. იგივე კივისაც, იგივე ციტრუსსაც, იგივე სხვა ხორმასაც, ამას ცოტა ისა მალე ფუჭებადია, ეს არის მაგერ საექსპორტო პროდუქციებია და მადლობა ღმერთს რომ ახლა ჩვენ ექსპორტზე მუშაობთ და ექსპორტზე გაიხსნება ეს მწვანე შუქი. ამიტომ არა მარტო ეკონომიკური, სოციალურ, პოლიტიკურ თვალსაზრისით რა კულტურებია ეს ჩვენ ისა გაკეთებული გვაქვს სტრატეგია შემოშეებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლის მეურნეობის განვითარების 4 წლიანი სტრატეგია რა კულტურები სად უნდა გაშენდეს გიფსომეტრიული სიმაღლების მიხედვით ახლა მაღალმთიან სოფლებში რა უნდა გაკეთეს ზღვისპირა სოფლებში რა უნდა გაკეთეს მოცუზე იყო საუბარი კი ბატონო მივესალმები განსაკუთრებით ლურჯი მოცვი ეს არის შეიძლება იმ ადგილებში სადაც მჟავე ნიადაგები არის და გაკულტურება არ ჭირდება დანახარჯები არ ჭირდება მისასალმებელი არის ეხლა ჩვენ მუშაობთ ასევე აგროსამრეწველო სექტორში აი სამკურნალო პროფილაქტიკური კულტურებზე რაც ისე იგი არა მარტო ეკონომიკურ და ფინანსურ საკითხებს უწყვეტავს ოჯახს არამედ სამკურნალო არის ესა იგივე მოცვი ეხლა წაიკითხეთ მოცვზე გამეთანხმებით ერთ-ერთ კონფერენციაზე როცა მონაწილეობდი იქ ერთ-ერთი პროფესორი გამოვიდა მხოლოდ მოცვზე საუბრობდა. ესე იგი სასწაულად თავისი, იმით რა ქვია, სამედიცინო ისევე ასევე არის დაუშვათ იგივე პროფესორი რამაზ გახოგიძის ბიორაგი რომელიც პროდუქტში სრდის როგორც იონის შემცველობას ისე გულის უკმარისობას რა ეწევა. აქ შეგვი კითხებით გასაგები მისი სამკურნალო თვისებები გასაგებია სხვა რამ, მაგრამ მოთხოვნა რამდენად არის მოცვზე ბაზარზე? ეხლა მე ამასინა თბილისში ვიყავი და სუპერმარკეტებში მინდოდა რომ მეყიდა მოცვის ჩაი. არც გუდულში იყო, არც პოპულში არ იყო, ესე იგი და მთხოვეს იქნებ დაფასოებული მოცვის ჩაი მოვაწოდოთ. იმიტომ რომ არის თბილისში გუდულში არ იყო. მზად არიან რომ მიიღონ ეს ისა ელიტარული პროდუქცია რაზია საუბარი. იგივე ქართული ჩაი, მწვანე, შავი, ოღონდ რაც ჯაბა ამბობდა. თავისთავად ხარდა ეს უნდა იყოს ელიტარული, ეს უნდა იყოს დაფასოებული. ხარიზზე აღარ ვსაუბრობ. ხარიზი უნდა იყოს, მაგრამ შეიძლება. ხარიზი თავისთავად უნდა იყოს, მაგარი და კაი. რაცა საუბარი. და რაც წეგან თქვი სამკურნალო ის პროფესორი ხავს შეერთე ძალიან საინტერესო პიროვნება, ბიორგანულ ქიმიის ინსტიტუტის დირექტორი, რომელიც თავისი ბიოსტიმულატორები და მაგათ ავიღებ ერთ კულტურას სიმინდის მარცვალში. დაახლოებით 40-45% რაოდენობა იზრდება, ვეგეტაცია ჩქარდება 20 დღით, ბუნებრივი იოდი მცენარეში მარცვალში იზრდება 1000%-ით, ხოლო გულის უკმარისობას იწვევს კვების პროდუქტებში სელენ და ლიზინის უკმარისობა და 200-დან 300%-ამდე იზრდება. ახლა ეს მარტო მხოლოდ ერთ იმაზე კულტურაზე. ასევე ის ერთიდან კულტურებში ასევე ბრავა. აი ავიღოთ ახლა M ტექნოლოგია. ნებისმიერ ინტერნეტში შევალთ ნახავთ ამ ტექნოლოგიას. ძალიან კაია. კახეთში მთხოვეს იქადა ერთ-ერთი პროფესორი, ვინც ამ საკითხებზე მუშაობდა ჩემს მეგობართან. 8-9 ტონა დაფშნილი სიმინდი მიიღო 1 ჰექტარზე ამ ტექნოლოგიით. აგარია, ტექნოლოგია ძალიან. კონკრეტულად კახეთში იყო ესა სოფელ კარდანაში. ანუ რა სკოლის ხოსეს ამ ტექნოლოგია? ეფექტური მიკროორგანიზმები. იაპონური მიკროორგანიზმები. ეს არის ეფექტური მიკროორგანიზმები. ოღონდ მაყურებელს მინდა შევახსენო რომ აი რუსეთში ნაყიდი არ არის, ჩვენ მიწისთვის არ ვარდა. ისევ საქართველოსი უნდა იყოს, საქართველოს მიწაზე მორგებული ეს ეფექტური მიკროორგანიზმები. მე ვიყიდე ესა. სხვათაშორის სულ უბრალო რაღაცას ვიტყვი, არ მჯეროდა რომ ეგეთი იყო. და აი რა გასკდება კანალიზაციის მილი და სუნი რო აქვს უბედური და რაღაც. აი იმაში რო ჩააც ხომ? სუნი სამ დღეში ქრება. ჭაობის თევს, როცა ჭაობის გემო აქვს. ჩააც ხომ და მესამე დღეს გემო აღარა აქვს. ყველაფერს აი მაგალითად ბალახი გაწუხებს ხო? შემოდგომაზე მიწაზე მოასხამ. ეს უქმნის იმას შაბეჭდილებას სცენარებს რო თითქოს მიწა გათბა. გაიზრდება ეს ბალახი, გათობდება და ეს ბალახიც დაიბრდება. არაფერიც არ იმასიზამს. ერთი სიტყვით როგორ რაღაცაა ისეთ ეს ეფექტური მიკროორგანიზმები საჭიროა რომ დაენერგოს ჩვენს და ჩვენ ფიქრობთ მაგას რომ პილოტ პროექტები რამოდენიმე სოფელში სახელმწიფოს მხარდაჭერით რო გამოხორციელო და ეს ეხლა მუშაობთ სამოქმედო გეგმაზე 4 წლიანი დაუშვათ მიმდინარე წელს რა გასაკეთებელი მომავალსაც და ამაზე ჯგუფია შექმნილი და აი ზუსტად ეს ამ ტექნოლოგია ეს იგივე ბიორაგები იგივე სამკურნალო პროფილაქტიკური ეს მიმართულებები დაუშვათ რაც იქნება საჯირო მე რა შემიძლია გურჩი და გიდო. აი სწორად ხარ ერთობლად უნდა გინ თუ გინდათ სემინარებსაც ჩავატარებ, მასალას გავასტუმ ფერმერებს, სადაც გინდათ. სოფლებში, კონკრეტულად სოფლებში. სადაც გინდათ, რომელ სოფელშიც გინდათ გავაკეთოთ, პრობლემა არ არის, არც ანაზღაურება მინდა მაგაში და არაფერი. იმიტომ რომ გავაკეთებთ რაღაცა კაის მივიშევით ფერმერებთან რა. სიახლეები, იმიტომ სიახლეები უყვართ, თან გურულები მეტი ისინი არიან.
ყველაზე მეტი აქტიურები გურული ფერმერები არიან, ან მთელ საქართველოს ფერმერებს ვისტუმ. ყველაზე მეტი გურიაში გაზრდიან დელგანაში. ბაზრობას რო ვაკეთებთ, ყველაზე მეტი გურულები ვიყავით იქა. ასე რომ მაღაზიაც ვიაქტიურონ და ყველაზე ადრე დადგეს ჩვენი რეგიონი ფესე. ძალიან კარგი. ხალხის საკეთილდღეო წარმატებულ თანამშრომლობას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ბატონი გურამიობიშვილი, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის უფროსის მოადგილე და ბატონი ჯაბაჭაიშვილი, ასოციაცია ელკანას კოორდინატორი გურიის რეგიონში. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენი მადლობა.